იახუ დღეს მომხარებელ საძიებო სისტემასაც დაუძებთ, ელექტრონულ ფოსტასაც, ამინდის პროგნოზსაც, საბიჟო სიახლეებს და მრავალ სხვა ინფორმაციას. მისი ისტორია იმით დაიწყო, რომ სტენფორდის უნივერსიტეტის ორმა ასპირანტმა დაიწყო ინტერნეტ გვერდების კატალოგის დამზადება 1994 წელს, როდესაც პირველი ნაბიჯები იდგმებოდა მომავალი ინტერნეტ გიგანტის შესაქმნელად. ამერიკაში ინტერნეტი მართალია სიახლეს აღარ წარმოადგენდა, მაგრამ არც მასობრივად იყო გავრცელებული. სტენფორდის ასპირანტებს ერქვათ ჯერი, იანგი და დევიდ ფაილო. მათ კატალოგს თავდაპირველად ერქვა ჯერისა და დევიდის გზამკვლევი ინტერნეტში. მათ აშკარად გაუმართლათ, რომ მსგავსი მარტივი და საჭირო იდეა მანამდე არავის მოსვლია აზრად. კატალოგი მალევე გახდა პოპულარული ინტერნეტ მომხმარებელ შორის. მეგობრები მალევე მიხვდნენ, რომ ნამდვილ ეგრეთ წოდებულ ოქროს ძარღვს მიაგნეს და გადაწყვიტეს საკუთარი სტარტაპისთვის სერიოზული ბიზნესის სახე მიეცათ. მათ დაარეგისტრირეს კომპანია, რომელსაც ადვილად დასამახსოვრებელი სახე იაჰუ უწოდეს. სხვათა შორის კომპანიის დასახელებაში ფიგურირებს სახელის ნიშანიც, რომელიც იქ შემთხვევით გაჩნდა. საქმე ისაა, რომ როდესაც იანგი და ფაილო კომპანიის დასარეგისტრირებლად მივიდნენ, გაირკვა, რომ უკვე არსებობდა სავაჭრო ნიშანი იაჰუ. მეგობრებმა ბევრი არი ფიქრეს და იაჰუს სახელის ნიშანიც მიუწერეს და ასე ჩამოყალიბდა მსოფლიოს ერთ-ერთი ყველაზე ცნობადი სავაჭრო მარკა. დაარსებიდან პირველივე დღეებშივე კომპანია სერიოზული პრობლემის წინაშე აღმოჩნდა. საქმე იქითკენ მიდიოდა, რომ მარტივი საძიებო კატალოგიდან იაჰუ თანდათანობით გარდაიქმნებოდა მსხვილ პორტალად, რომელსაც არაერთი სერვისი ჰქონდა. კომპანიის მფლობელებმა დროულადაც სწორედ შეაფასეს არსებული ვითარება და შეცლების დაგვარად დაიწყეს ისეთი ინტერნეტ პროექტების შესყიდვა, რომელიც გაზრდიდა მოთხოვნას იაჰუს მიმართ. ასე მაგალითად, იაჰუ მაილის, იაჰუს ელექტრონული ფოსტის სერვისის საფუძვლად აღებული იქნა ამჟამად კარგად მივიწყებული ელექტრონული ფოსტა როკეტ მაილი. ასია თუ ისე თავისი ისტორიის მანძილზე იაჰუმ შეიერთა მრავალი ინტერნეტ სერვისი, რომლის გარეშეც თანამედროვე იაჰუ მომხმარებელს ნაკლებად წარმოუდგენია. 21 საუკუნე ინტერნეტ ბაზრის კრიზისით დაიწყო, რომელიც ბუნებრივია იაჰუსაც შეეხო. თუმცა შესაძლოა უფრო ნაკლებად ვიდრე მის კონკურენტებს, როგორიცაა ალტავაისტა, ლაიკოსი, ვებქროულერი და სხვა. სამართლიანობა მოითხოვს ისიც ვაღიაროთ, რომ კრიზისის გარდა ბაზრიდან ამ კომპანიების გაქრობაში თავისი წვლილი იაჰუმაც შეიტანა. თუმცა 21 საუკუნემ თავისი გამოწვევებიც მოიტანა. სანამ იაჰუ აქტიურად მუშაობდა ბაზრის ვეტერანი კონკურენტების გაქრობაში, ბაზარზე ახალი ფირმა გაჩნდა, რომელმაც იაჰუს ლიდერობა წაართვა. ეს კომპანია გახდა Google. შედეგად იაჰუ მეორე პლანზე გადაინაცვლა. მალე მსოფლიომ კიდევ ერთი საინფორმაციო ტექნოლოგიური გიგანტის Microsoft-ის შესახებ შეიტყო. იმ დროინდელ მედიაში აქტიურად მიდიოდა საუბარი, რომ ბილ გეიცის ფირმა შეძებდა იაჰუს შეძენას, თუმცა როგორც მედია წერდა, იაჰუს მფლობელები არ დააკმაყოფილა შეთავაზებულმა თანხამ, დაახლოებით 46 მილიარდმა ამერიკულმა დოლარმა. შედეგად გარიგება არ შედგა. მალე იაჰუს დირექტორთა საბჭოს თავმჯდომარის პოსტიდან იძულებით წავიდა კომპანიის თანადამფუძნებელი ჯერი იანგი. როგორც ამბობენ, მან ყველაფერი გააკეთა, რათა მის მიერ შექმნილი ფირმა Microsoft-ის ნაწილი არ გამხდარიყო. ჯერი იანგისგან განსხვავებით, აქციონერები გარიგების ფაქტმა ძალზე დაამწუხრა. არსებობს რამდენიმე ვერსია, თუ საიდან მომდინარეობს სიტყვა იაჰუ. თავად კომპანიის დამაარსებლების განცხადებით, მათ ეს სიტყვა ჯონათან სვიფტისა და მისი გულივერის მოგზაურობიდან ისესხეს. სხვა ვერსიით, იაჰუ წარმოიშვა გამოთქმისაგან კიდევ ერთი იერარქიული არაოფიციალური წინასწარმეტყველი, ამ ფრაზის ინგლისურ ენოვანი თარგმანის აბრევიატურა იძლევა სიტყვას იაჰუ. არსებობს სხვა ვერსიებიც, რაც ამ ეტაპზე უკვე ნაკლებად მნიშვნელოვანია. მთავარია მხოლოდ ის, რომ 1995 წლის 18 იანვარს იაჰუ ოფიციალურად დაიბადა. იაჰუს დამფუძნებლებმა ერთმანეთის სტენფორდის უნივერსიტეტში სწავლისას გაიცნეს. დევიდ ფაილო, რომელიც 1966 წელს ვისკონსინის შტატში დაიბადა, კალიფორნიაში სწავლის გასაგრძელებლად ჩავიდა. მანამდე მან დაასრულა ტულანის უნივერსიტეტი ახალ ორლეანში, სადაც მიენიჭა მეცნიერებისა და ხელოვნების ბაკალავრის ხარისხი. დევიდს მუდამ ჰქონდა სურვილი სწავლა კალიფორნიაში, სახელგანთქმულ სტენფორდის უნივერსიტეტში გაეგრძელებინა. რაც შეეხება ჯერი იანგს, ის 1968 წელს კუნძულ ტაივანზე, ქალაქ ტაიბეიში, ჩინელი დევნილების ოჯახში დაიბადა. ჯერი 2 წლის იყო მამა, რომ გარდაიცვალა. ოჯახი ძირითადად დედამისის ხელფასზე ცხოვრობდა, რომელიც ადგილობრივ უნივერსიტეტში დრამატული ხელოვნებისა და ინგლისური ენის პედაგოგად მუშაობდა. ამერიკაში იანგები 1978 წელს ჩავიდნენ საცხოვრებლად. მაშინ ჯერი 10 წლის იყო. მიუხედავად იმისა, რომ დედამისი ინგლისური ენის მასწავლებელი იყო, ჯერის ამერიკაში 3 წელი დასჭირდა საიმისოდ, რომ ინგლისურს კარგად დაუფლებოდა. სკოლაში ჯერი ადგილობრივი მოსწავლეთა კავშირის პრეზიდენტი იყო და თან თანაკლასელებს შორის დიდი ავტორიტეტითაც სარგებლობდა. ის ხშირად მონაწილეობდა სასკოლო ოლიმპიადებში, განსაკუთრებით წარმატებული იყო მათემატიკაში. 1990 წელს ჯერი იანგმა სტენფორდის უნივერსიტეტი დაამთავრა და მიიღო ბაკალავრის ხარისხი ელექტროტექნიკაში. ჯერი სურვილი ჰქონდა სწავლა დოქტორანტურაშიც გაეგრძელებინა, რადგან ის კვალიფიკაცია, რომელიც მას მიენიჭა, შრომის ბაზარზე მაღალანაზღაურებადი სამსახურის მიღების საშუალებას ნაკლებად იძლეოდა.
დოქტორანტურაში სწავლის პარალელურად ჯერი მუშაობდა ადგილობრივ ბიბლიოთეკაში და დამატებით შემოსავალს შოულობდა იმით, რომ მსურველებს ვებგვერდების პროგრამებს უწერდა. ინტერნეტი იმ დროს ახალი ხილი იყო, მაგრამ უკვე იცოდნენ, რომ კარგი და გამართული ვებგვერდის გარეშე წარმატებული ბიზნესის დაწყება ძალიან რთულია. ამდენად ჯერი იანგს კლიენტები ნამდვილად არაკლდა. Forbes-ის რეიტინგით დღეს ჯერი იანგი მსოფლიოს სიმდიდით 978 ადამიანია. მისი ქონება 1.8 მილიონი ამერიკული დოლარია. რაც შეეხება Yahoo-ს კიდევ ერთ დამფუძნებელს, დევიდ ფაილოს, Forbes მისი ქონება 2.19 მილიარდ დოლარად აქვს შეფასებული. ამასთან, ფაილო Yahoo-ს ყველაზე მსხვილი აქციონერია ფიზიკურ პირებს შორის. ის კორპორაციის 7%-იანი სააქციო პაკეტის მფლობელია. სწორედ დოქტორანტურაში სწავლისას გადაიკვეთა მისი და დევიდ ფაილოს გზები. დევიდი ჯერიზე 2 წლით იყო უფროსი. მომავალ კომპანიონებს ბევრი რამ აღმოაჩნდათ საერთო. მაგალითად, ორივე სპორტის დიდი გულშემატკივრები იყვნენ. გარდა ამისა, აინტერესებდათ საინჟინრო საქმე და მათემატიკური მეცნიერებები. როგორც ამბობენ მომავალი კომპანიონების ნამდვილი დაახლოება და დამეგობრობა მოხდა 1992 წელს იაპონიაში, სადაც სტენფორდის უნივერსიტეტის დოქტორანტების სტუდენტური გაცვლის პროგრამი ჩავიდნენ. იაპონიაში იანგმა და ფაილომ 9 წელი დაახვეს. ეს პერიოდი მათ ერთმანეთის შესაძლებლობების უკეთ გაცნობასა და საერთო ბიზნეს იდეის დახვეწისთვის გამოიყენეს. გარდა ამისა, მათ იაპონიაში გაიცნეს ვინმე შინიჯერ შინივასონი, რომელიც მათსავით სტენფორდის კურსდამთავრებული იყო და ხელოვნური ინტელექტის პრობლემებსა და ინფორმაციის ორგანიზების მეთოდებზე მუშაობდა. გარდა ამისა, ჯერიმ ეს რო პირადი ცხოვრების მოსაწყობადაც გამოიყენა, მან გაიცნო ვინმე აკიკო იამაზიკი, რომელიც კოსტა-რიკაში ცხოვრები იაპონელი გახდა და მასზე იქორწინა. შესაბამისად, როდესაც მრავალი წლის შემდეგ იაჰუმ პირველი საერთაშორისო ფილიალის გახსნა გადაწყვიტა, მისი დამფუძნებლები არც კი დაფიქრებულან ისე შეაჩერეს არჩევანი იაპონიაზე. როდესაც ჯერი და დევიდი კალიფორნიაში დაბრუნდნენ, აღმოაჩინეს, რომ მათი კოლეგები აქტიურად განიხილავდნენ სიახლეს პროგრამას მოზაიკა. ეს იყო პირველი და ძალიან პრიმიტიული ბრაუზერი, რომელიც ინტერნეტში საჭირო ინფორმაციის მოძიების საშუალებას იძლეოდა. გაირკვა, რომ კომპიუტერი შეიძლება იქცეს ერთგვარ ფანჯარად ინტერნეტის თვალუწვდენელ სივრცეში. ჯერიმ და დევიდმა შანსი ხელიდან არ გაუშვეს. პირველი პროექტი, რომელიც მათ შეიმუშავეს საშუალებას იძლეოდა იმავე მოზაიკის მეშვეობით, ეროვნული საკალათბურთო ლიგის მოთამაშების სტატისტიკური მონაცემების შეგროვება და განახლება მომხდარიყო. 1993 წელს მომავალმა მილიარდერებმა ერთ კანონზომიერებას მიაქციეს ყურადღება. რაც უფრო იზრდებოდა ინტერნეტის რესურსები, მით უფრო რთული ხდებოდა მომხმარებლისთვის მასში ორიენტირება და საჭირო ინფორმაციის მოძიება. გარდა ამისა, ჯერისა და დევიდს, როგორც მეცნიერებს, დიდი სურვილი ჰქონდათ მიიღოთ სრული ინფორმაცია იმ კვლევებისა და ცდების შესახებ, რომლებსაც სხვა უნივერსიტეტები ახორციელებდნენ მათთვის საინტერესო თემებზე. შედეგად, ისინი შეუდგნენ პროგრამული უზრუნველყოფის შექმნას, რომელიც ინტერნეტის კონტენტის კატეგორიების მიხედვით დალაგების შესაძლებლობას იძლეოდა. 1994 წლის ბოლოს ჯერიმ და დევიდმა გააცნობიერეს რამდენად მნიშვნელოვანი რამ შექმნეს. შედეგად, მათ მიატოვეს თავიანთი სადოქტორო ნაშრომები და მთელი დრო ბიზნესის აწყობას დაუთმეს. როგორც მოგვიანებით ჯერი იანგმა თქვა, მისთვის ძალიან რთული აღმოჩნდა სტენფორდის დატოვების გაწყვეტების მიღება, თუმცა მეორე მხრივ, რაც მივიღებდი სადოქტორო ნაშრომზე მუშაობა რომ დამესრულებინა. საუბრობთ, მათ მსოფლიოში მხოლოდ 100 ადამიანი წაიკითხავდა, მიშინარს მხოლოდ 5 ადამიანი თუ გაიგებდა. Yahoo-ს მთავარი უპირატესობა ის არის, რომ მილიონობით ადამიანი ხედავს შენ შემოქმედებას, ეს ნამდვილი ნარკოტიკივით არის, აღნიშნა ჯერი იანგმა. ასე იქცა ჯერი იანგისთვის და დევიდ ფაილოსთვის ჰობი პროფესიად, თუმცა ისიც უნდა ითქვას, რომ მეგობრები თავდაპირველად ბოლომდე არც კი იყვნენ დარწმუნებულნი, რომ Yahoo-ს პროექტი მომგებიან ბიზნესად გარდაიქმნებოდა და იმ დროისათვის გავრცელებულ კიდევ ერთ საქმეს მიყვეს ხელი. გადაწყვიტეს ინტერნეტით სახელმძღვანელობები გაეყიდათ. 2 წლის თავზე ეს იდეა ასევე მრავალ მილიარდიან საქმეთ აქციეს ჯეფ ბეზოსმა, როდესაც Amazon.com-ი შექმნა. როგორც Yahoo-ს ბიოგრაფები ამბობენ, ჯერიმ და დევიდმა არა, მაგრამ სილიკონის ველზე გაცილებით გამოცდილმა ინვესტორებმა უკეთ შეაფასეს Yahoo-ს მომავალი და ინვესტირება შესთავაზეს. სწორედ ამ ინტერესმა გამოაფხიზლა იანგი და ფაილო და მიახვიდრა, რომ შუაგზაში ამ საინტერესო საქმის მიტოვება არ შეიძლება. ამერიკული გამოცემის Forbes-ის ბოლო რეიტინგით კომპანია Yahoo, რომელსაც მსოფლიოში პოპულარობით ნომერი მეორე საძიებო სისტემა ეკუთვნის, მსოფლიოს უმსხვილეს 2000 კომპანიას შორის 715 პოზიციას უკავია. მისი საბაზრო კაპიტალიზაცია თითქმის 37 მილიარდი ამერიკული დოლარი. 1994 წელს დაფუძნებულ კომპანიაში 12200 ადამიანი მუშაობს და მისი წლიური გაყიდვები 4.5 მილიარდ დოლარზე მეტია. ეს იყო დიდი ბიზნესი რადიო პალიტასა და პალიტატივზე. დროებით.
როგორც დამწყებ ბიზნესმენს არ გაგაჩნია იმაზე მნიშვნელოვანი ბერკეტი, ვიდრე სიმართლე. ჯონ გრინლიპ უიტიერი, ამერიკელი პოეტი. ინტერნეტმა მსოფლიო მთლიანად შეცვალა. მან გააჩინა ახალი შესაძლებლობები, ახალი ბიზნესები და პროფესიები. დღეს ჩვენ ორი გლობალური კომპანიის დამფუძნებლებსა და მათი ბიზნესის შესახებ მოგითხრობთ. მათ შორის როგორი იყო მათი პირველი ნაბიჯი დიდი ბიზნესის გზაზე. ეს არის ჯეკ მას, ჯერი იანგისა და დევიდ ფაილოს დიდი ბიზნესი რადიო პალიტრისა და პალიტატივის ეთერში. მე ვარ გიორგი კალანდაძე, გამარჯობა. ის მუსიკოსების ოჯახში იზრდებოდა, რომლებიც ჩინეთში მიმდინარე კულტურულ რევოლუციის დროს მუდმივად ხვდებოდნენ გადასახლების მსხვერპლი. რთული ბავშვების მიუხედავად მან შეძლო შეექმნა ბიზნესი, რომლის ღირებულებაც მილიარდობით დოლარს გაუტოლდა. დღეს მისი მიერ შექმნილი სავაჭრო პლატფორმის ბრუნვა უფრო მეტია, ვიდრე ამერიკული კონკურენტების ამაზონისა და იბეის ანალოგიური მაჩვენებელი. გასული საუკუნის 60-70-იან წლებში ჩინეთის სახალხო რესპუბლიკაში ეგრეთ წოდებული კულტურული რევოლუცია მოქმედებდა. ეს იყო იდეოლოგიურ პოლიტიკური კამპანიის სერია, რომელსაც მაო ძედუნი ხელმძღვანელობდა. მან გამოგონილი კაპიტალიზმის რესტავრაციის ფარგლებში მოახდინა პოლიტიკური ოპოზიციის მთლიანი დისკრედიტაცია და განადგურება. კულტურულმა რევოლუციამ გამოიწვია ინტელიგენციის ფართომასშტაბიანი რეპრესიები, კოლოსალური ზიანი მიაყენა კულტურასა და განათლებას. ფეოდალური გადმონაშთების განადგურების მოწოდების შედეგად მოისპო კულტურული ძეგლები, შეიცვალა შიდა პოლიტიკური კურსი. იმ მუსიკოსებს შორის, რომელთაც რეპრესია შეეხო, ამჟამად მსოფლიოს ერთ-ერთი უმსხვილესი სავაჭრო პლატფორმის ალიბაბას დამფუძნებელი ჯეკ მას მშობლებიც იყვნენ. ჯეკ მა 1964 წელს დაიბადა. მშობლებმა მას მა იუნი უწოდეს. სკოლაში სწავლისას ჯეკს ზუსტი მეცნიერებების სწავლა არ გამოსდიოდა. სამაგეროდ ინგლისურ ენას ითვისებდა კარგად. ენის პრაქტიკა რომ მიეღო თინეიჯერი ჯეკი უცხოელ ტურისტებს ექსკურსიაზე დაყვებოდა და მათ გიდობას უწევდა. ყოველ დილით 8 წლის განმავლობაში ჯეკი ველოსიპედზე ჯდებოდა და მიდიოდა ხანჯოუს სასტუმროებთან, რათა უცხოელებისთვის გიდობა გაეწია. მოგვიანებით ჯეკი იტყვის, რომ სწორედ ამ წლებმა და უცხოელებთან გატარებულმა დღეებმა შეცვალეს მისი მსოფლმხედველობა. მათგან მე ვიღებდი ინფორმაციას უცხოეთის შესახებ, რომელიც სრულიად განსხვავდებოდა იმ ცნობებისგან, რომელთაც სკოლაში მასწავლიდნენ, აღნიშნავდა ჯეკ მა. სკოლის დასრულების შემდეგ ჯეკმა ორჯერ სცადა კოლეჯში ჩაბარება, მაგრამ ორივეჯერ ჩაიჭრა. საბოლოოდ მან შეძლო ჩაებარებინა ხანჯოუს პედაგოგიურ ინსტიტუტში, რომელიც მაშინ ქალაქის ყველაზე ცუდ და შესაბამისად ნაკლებად პრესტიჟულ სასწავლებლად მიიჩნეოდა. უნივერსიტეტში ჯეკ მამ თავი გამოიჩინა და სათავეში ჩაუდგა სტუდენტურ საბჭოს. მოგვიანებით კი 500 სტუდენტ შორის მხოლოდ მას შესთავაზეს დარჩენილიყო უნივერსიტეტში და ესწავლებინა ინგლისური ენა. ჯეკის თვიური ხელფასი $12-15 იყო. ჯეკ მას ჯერ კიდევ ინსტიტუტში სწავლისას სურდა თავი ბიზნესში გამოეცადა. 1992 წელს, როდესაც ჩინეთში ისიც იყო იხსნებოდა პირველი არასახელმწიფო დაწესებულებები, ბიზნესის დაწყება ჯეკ მამაც სცადა. თუმცა პირველ ჯერზე მან მხოლოდ კენტუკი ფრაიდ ჩიკენის სწრაფიკვების რესტორნების ქსელის მენეჯერის თანაშემწეობა შეძლო. ჯეკისთვის გარდამტეხი აღმოჩნდა ვიზიტი ამერიკაში, ქალაქ სიეტლში, სადაც ჩინეთის საბჭო დელეგაციას გაყვა თარჯიმნად. სიეტლში ჯეკი პირველად გაეცნო ინტერნეტს. მან სცადა საძიებო სისტემის იაჰუს მეშვეობით მოეძებნა ინფორმაცია ჩინეთის შესახებ, მაგრამ მისზე სამწუხაროდ ასეთი ცნობები ძალიან მწირი აღმოჩნდა. ჯეკი მიხვდა, რომ ოქროს ძარღვს მიაგნო. სამშობლოში დაბრუნებულმა სასწრაფოდ გადაწყვიტა საკუთარი ინტერნეტ კომპანია ჩამოეყალიბებინა. ჯეკმა $2000 ისესხადა, ამ მწირი პირველი ინვესტიციით შექმნა ვებგვერდი ჩინეთის შესახებ China Pages. ბიზნესის დაწყების დღეს მან სტუმრად მეგობრები მოიწვია. ჩვენ 3 საათ ნახევარი ველოდით, სანამ პირველი გვერდი აიწვრთებოდა. ამის მიუხედავად მე ამაყი ვიყავი. მე ჩემს მეგობრებს დაუმტკიცე, რომ ინტერნეტი არსებობს. იგონებდა მოგვიანებით ჯეკ მა. იმხანად ჯეკ მას კომპანიის მთავარი კონკურენტი სახელმწიფო კომპანია China Telecom-ი იყო, საიდანაც ჯეკს ერთობლივი კომპანიის შექმნას შესთავაზეს და $185,000 ინვესტირებას დაჰპირდნენ. ეს იყო ყველაზე დიდი ფული ჩემს ცხოვრებაში, აღნიშნა ჯეკ მა, რომელმაც მალე აღმოაჩინა, რომ ერთობლივი კომპანიის მართველ საბჭოში არ ჰქონდა რეალური ბერკეტები, რათა საკუთარი ამბიციური გეგმები განეხორციელებინა. 1998 წელს ჯეკი ჩინეთის დედაქალაქ პეკინში გაემგზავრა, რათა ემუშავა ინტერნეტ ვაჭრობის განვითარებისთვის შექმნილ სამთავრობო ჯგუფში. სწორედ პეკინში ყოფნისას ჯეკ მამ გაიცნო იაჰუს ერთ-ერთი დამფუძნებელი ჯერი იანგი. მოგვიანებით სწორედ იაჰუ გახდა ჯეკის მიერ შექმნილი ალიბაბას ერთ-ერთი დამფუძნებელი. ჯეკ მა ინტერნეტ ვაჭრობის სპეციფიკას გაეცნო და მორიგი ბიზნეს იდეაც ეწვია. 1999 წელს ის კალიფორნიაში სილიკონის ველს ეწვია, რათა საკუთარი ბიზნეს პროექტისთვის ამერიკელი ინვესტორები მოეძიებინა. მიუხედავად იმისა, რომ პირველ ჯერზე მან ინვესტიციის მოზიდვა ვერ შეძლო, ბაზარზე არსებული ვითარება შეისწავლა და ჩინეთში ოპტიმისტური განწყობი დაბრუნდა. მშობლიურ ხანჯოუში დაბრუნებულმა ჯეკმა მეგობრები შეკრიბა და მათ საკუთარი ბიზნეს იდეის შესახებ მოუთხრო.
შედეგად თითოეულმა მათგანმა საკუთარი დანაზოგი ჩადო ახალ ბიზნეს პროექტში. პირველმა ინვესტიციამ $60,000 შეადგინა. ახალი კომპანიის სახელწოდებად ჯეკმა და მისმა მეგობრებმა აირჩიეს არაბული ზღაპრის, ალიბაბა და 40 ყაჩაღის მთავარი პერსონაჟის სახელი. ჯერერთი დასახელება ალიბაბა მარკეტინგულად ადვილად დასამახსოვრებელი იყო და მეორეც ზღაპრის ცნობილ ფრაზას სეზამ გაიხსენი, მსოფლიოსთვის ჩინეთი უნდა წარედგინა როგორც დიდი შესაძლებლობების ქვეყანა. ერთხელ ჯეკმას კითხეს, რატომ ვერ მიაღწიეს მისმა კონკურენტებმა ისეთივე წარმატებას როგორიც ალიბაბა. რაზეც მან უპასუხა, მათ ძალიან ბევრი ფული ჰქონდათ, კონკურენტები ცდილობდნენ, რომ აქცენტი მხოლოდ ფულზე გაეკეთებინათ. ჩვენთან ყველაფერი პირიქითაა. ფული ჩვენთვისაც მნიშვნელოვანი ინსტრუმენტი იყო, მაგრამ ის მხოლოდ დასახული მიზნის მიღწევაში გვეხმარებოდა. $60,000 ძალიან მცირე თანხა იყო საიმისოდ, რომ ახლად გამომცხვარი ბიზნესმენების ყველა დასახული მიზნისთვის საკმარისი რომ ყოფილიყო. ამიტომ ეკონომია იქნა გაწეული იქ, სადაც ამის შესაძლებლობა გახდათ. მაგალითად, კომპანიის ოფისი ამავე დროს ჯეკმას ბინაც იყო. თუმცა კომპანიის წარმატებაზე იღბალმაც ითამაშა თავისი დიდი როლი. საქმე ისაა, რომ 1999 წელს ჯეკმას კომპანიის მსოფლიოს ერთ-ერთი უმსხვილესი საინვესტიციო ბანკი გოლდმან საქსი დაინტერესდა და ინვესტიციაც განახორციელა. მომდენო წელს ფირმამ კიდევ ერთი საერთაშორისო ინვესტორი იაპონური სატელეკომუნიკაციო კომპანია SoftBank Corporation-ი დააინტერესა. ჯეკმამ საკუთარი ბიზნესის წარმატების კიდევ ერთი მიზეზი დაასახელა. ჩვენ არ ვამზადებთ დეტალურ ბიზნეს გეგმებს. როდესაც სილიკონის ველზე წავედი, მაშინ დეტალური გეგმა გამოჩნდა, მაგრამ ინვესტორები ვერ დავაინტერესე. ძელვადიანი ბიზნეს გეგმები ტექნოლოგიებსა და ინტერნეტის სწრაფად ცვალებად სამყაროში თავის მოტყუება, აღნიშნა მან. მისი თქმით, საუკეთესო გეგმა დროულად მოახდინო რეაგირება ცვლილებებზე და შექმნა რაღაც ახალი. Парадоксия, მაგრამ სოფლიოს ერთ-ერთი უმსხვილესი საოჭო ინტერნეტ კომპანიის დამარცხებელი ხშირად ამბობს, რომ ტექნოლოგიებში სუსტად ერკვევა. მე დღესაც სუდად მესმის, თუ რას ნიშნავს კოდირება ან და როგორ მუშაობს ინტერნეტი, თუმცა ის ჩემი ბიზნესის საფუძველია, ამბობს ჯეგი და დღესაც კოლეგების დახმარებით სარგებლობს, როდესაც საკუთარ iPad-ზე სერიალებისა თუ ტელეპროგრამების ჩამოტვირთვა სურს. ჯეგი ამბობს, რომ როგორც კომპანიის ხელმძღვანელი, ის არ უნდა აკონტროლებდეს თანამშრომლების ყველა ნაბიჯს. ერთ-ერთ საჯარო გამოსვლაში ჯეკმა თქვა: კომპანიის ხელმძღვანელმა არაზუსტ უნდა შეადაროს საკუთარ შესაძლებლობები თანამშრომლების შესაძლებლობებს. თანამშრომლების ტექნიკური უნარები ყოველთვის უფრო მაღალი უნდა იყოს, ვიდრე თქვენი. წინააღმდეგ შემთხვევაში თქვენ არასწორი ადამიანები გყავთ შერჩეული. კომპანიის ხელმძღვანელს კომპანიის განვითარების გეგმა რამდენიმე წლით უნდა ჰქონდეს გაწერილი. ლიდერს უნდა გააჩნდეს ხასიათის სიძლიერე და უნარი, რომ გადაიტანოს ყველა დარტყმა, რაც არ შეუძლიათ რიგი თანამშრომლებს. კარგი ლიდერი დანარჩენისაგან საკუთარი ხედვით, გამტანობით და ძლიერი ხასიათით გამოირჩევა. იმ დროს, როდესაც ჯეკის ალიბაბა პირველ ნაბიჯებს გამდა ჩინეთის B2B ბაზარზე უკვე მუშაობდა ამერიკული კომპანია არიბა. ინტერნეტიზაციის პირველ წლებში ჩინეთში უპირატესობა უცხოურ კომპანიებს ენიჭებოდათ, მით უფრო რომ მათ ჰქონდათ გამოცდილებაც და ტექნოლოგიებიც. თუმცა არიბა ორიენტირებული იყო მსხვილ კლიენტებთან მუშაობაზე. რაც შეეხება ალიბაბას, ის ძირითადად მცირე და საშუალო ბიზნესთან თანამშრომლობდა და მათ შიდა და საგარეო ბაზრებზე გასვლა შეეხმარებოდა. ჯეკმა მსოფლიო ბიზნეს მედიის ეპიცენტრში გამოჩნდა, როდესაც განაცხადა საკუთარი კომპანიის აქციების პირველადი განთავსების შესახებ. ეს იყო კერძო კომპანიის აქციების პირველი საჯარო გაყიდვა კომპანიაში კაპიტალის მოზიდვის მიზნით. ალიბაბას, რომლის ცნობადობაც დასავლეთში ნაკლებია, მშობლიურ ჩინეთში უზარმაზარი ბრუნვა აქვს. მისი ბრუნვა ჩინეთის ინტერნეტ ვაჭრობის ბრუნვის 80% შეადგენს. ამჟამად ჯეკმას დირექტორთა საბჭოს თავმჯდომარის პოსტი უკავია. მის მფლობელობაშია ალიბაბას აქციათა 7%. Forbes-ის ბოლო რეიტინგით ჯეკმას ქონება $19.5 მილიარდი და მომაჩვენებლით ის მსოფლიოს 38-ე უმდიდრესი ადამიანია. რაც შეეხება ჯეკმას ოჯახს, მან მომავალი მეუღლე ჯერ კიდევ პედაგოგიურ ინსტიტუტში სწავლისას გაიცნო. ისინი ინსტიტუტის დასრულების შემდეგ დაქორწინდნენ. თავდაპირველად როგორც ჯეკი, ისე მისი მეუღლე ჟანგ ინგი პედაგოგიური კარიერის გაგრძელებაზე ფიქრობდა. მეტიც, ორივე მალევე მიხვდნენ ხანჯოუს საუკეთესო პედაგოგთა ათეულში, თუმცა 1995 წელს ბიზნესის გამო მათ პროფესია მიატოვეს. ჟანგი ქმნის გვერდით იყო ბიზნესის განვითარების ყოველ ეტაპზე. ერთ-ერთ ინტერვიუში მომხიბლელმა ჟანგმა აღნიშნა, რომ ჯერ ისევ ურთიერთობის საწყის ეტაპზეა. მას ჯეკი ლამაზ მამაკაცად არასდროს მიაჩნდა, თუმცა ზუსტად იცოდა, რომ ის წარმატებას მიაღწევდა. სწორედ ამის გამო დაუახლოვდა და ცოლადაც გაჰყვა. ამბობენ, რომ ჟანგ ინგი საკმაოდ ანგარიშიანია. როდესაც ალიბაბას პროექტი გაიშვა, მან ქმარს კითხა, თუ რამდენად შემოსავლიანი იყო ეს ბიზნესი. ქმარმა უთხრა, რომ ეს ბიზნესი მოიტანდა 1 მილიონ იუანს, დაახლოებით $160,000. ასეთმა პასუხმა ჟანგი არ დააკმაყოფილა და მხოლოდ მას შემდეგ გაიღიმა, როდესაც ქმარმა დაამატა, რომ ამ შემოსავალს კომპანია ყოველდღიურად მოიტანდა. ჟანგ ინგი დღეს არსად მუშაობს და დიასახლისია.
ერთ-ერთ ინტერვიუში ჯეკ მამ რჩევა მისცა დამწყებ მეწარმეებს. ნამდვილი შესაძლებლობები იქ იმალება, სადაც მათ ვერავინ ამჩნევს. ეცადეთ, რომ თანამშრომლებს უხაროდეთ სამსახურში მოსვლა. კლიენტი არის ნომერი პირველი, ნომერი ორი არიან თანამშრომლები, ნომერი სამი აქციონერები. შენი დამოკიდებულება სამსახურის მიმართ და შენი გადაწყვეტილებები უფრო მნიშვნელოვანი, ვიდრე შენი შესაძლებლობები. შენ არ შეგიძლია ადამიანებს ერთნაირად აზროვნება იძულო, მაგრამ შეგწევს უნარი ისინი ერთი იდეის გარშემო შეკრიბო. იმის ნაცვლად, რომ რაღაც უმან ფიშკებზე იფიქროთ, ორიენტირდით სტაბილურობასა და გრძელვადიან გეგმებზე. როდესაც საკუთარ ბიზნესს იწყებთ, უნდა დაივიწყოთ სტაბილური შემოსავლის შეგულებები და ბონუსები. იმ შემთხვევაში, თუ თქვენი შეხედულებები განსხვავდება თანატოლების შეხედულებებისაგან, მაშინ თქვენი ცხოვრებაც განსხვავებული იქნება მათგან, თქვა მან. რეკლამის შემდეგ ვისაუბრეთ კიდევ ერთ მაღალ ტექნოლოგიურ კომპანიასა და მის დამფუძნებლებზე, რომლებმაც თავის დროზე ლომის წვლილი შეიტანეს ჯეკმას წარმატებულ ბიზნესმენად ჩამოყალიბებაში.